Telavşi Kavkasyonist Kuçis 45 korpusshi mtsxavreb mosakhleobas gzis problema azuxebs. Adgilobrivebis ganmartebit arsebuli sakitxis mogvarebas khelisupleba mat tsinasarchevno dapirda, tumsa problema amdromde mougvarebelia. Telavis munitsipalitetis gamgeobashi atsxadebe rom dazianebuli gzebis proektebi shedgenilia da infrastrukturi saministroshi dgeidan ganixileba. Უკვე 20 წელია კავკასიონის ქუჩის მცხოვრებლებს პრობლემას დაზიანებული ქუჩა უქმნის. Ადგილობრივების განმარტებით მათ ასფალტის დაგებას წინასაარჩევნოდ დაპირდნენ. Ახლა კავკასიონის ქუჩის 45 კორპუსთან ვიმყოფებით. აქ მცხოვრებ მოსახლეობას ადგილობრივი ხელისუფლება გზის პრობლემების მოგვარებას რამოდენიმე თვის წინ დაპირდა. თელაველების განცხადებით წინასაარჩევნო დაპირება დაპირებად დარჩა და პრობლემა დღემდე მოუგვარებელია. Მოსახლეობის განმარტებით არსებულ ქუჩაზე გავლა წვიმიან ამინდში ტალახის გამო შეუძლებელია. Სულ ყოველთვის არჩევნების წინ კვირდებიან, არჩევნების წინადღეებში. Კვირდებიან, რომ ერთ დღეს გავაკეთებთ, მოვლენ, დახედავენ, წავლენ. Არა ჩვენთან, აი არ გვეღირსა, ერთ 15 წელწადი აი ეგრე მტერში და იმებში ვიხრჩებით. Მეზრიშვილი ყონდა და გააკეთეს, რავი, რაღაცები დახა. დახარჯეს, აი როგორ. Мере серо мусулгона куно гакуцебули асфальти ар гаагетеш небисвер амичи шеферхებას აძლევს მოსახლეობას როგორც ფეხით გადაადგილებაზე იგრე მანქანით მოძრაობაზე წვიმიან ამიჩი ლაფია გუბეები ზუხდება ხალხი და როცა გაშრება მაშინ ტვერი და მთელი მოსახლეობა წუხდება. Აღნიშნული ქუჩის პრობლემასთან დაკავშირებით თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ დაზიანებული ქუჩების შესახებ ინფორმაცია ინფრასტრუქტურის სამინისტროს უკვე გადაცემული აქვს. პროექტების განხილვა კი დღეიდან დაიწყო. ის გზები ნუსხაში არ შევიტანეთ, სადაც წყლის სარეაბილიტაციო სამუშაოები უნდა ჩატარდეს. Მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან სადღაც 250.000-ია, როგორც ვთქვი, გზების შესაკეთებლად. Მაგრამ აი იმ საინვესტიციო პროექტებში კარგად დიდი თანხები დო მილიონებზე ლაპარაკი, რამდენიმე მილიონზე. Მხოლოდ ის მხოლოდ გზებს არ ეხება, ის ნაპირ სამუშაოებს და სოფლის წყლებსაც. Პროგრამის ფარგლებში დაზიანებულ ქუჩებს რეკონსტრუქცია იმ შემთხვევაში ჩაუტარდება, თუ ინფრასტრუქტურის სამინისტრო აღნიშნულ პროექტებს დაამტკიცებს და ბიუჯეტში საკმარის თანხას გამოყოფს.